ორმოცი წლის ქალი და მისი ახალდაბადებული ჩვილი ექიმების გადაცდომას ემსხვერპნენ. შემთხვევა ხაშურის რეფერალურ საავადმყოფოში დაახლოებით 17 საათზე მოხდა. გარდაცვლილის ოჯახის წევრები ყვებიან, რომ შობიარე კლინიკაში სასწრაფო დახმარების ბრიგადამ საღამოს 10 საათზე შეიყვანა. მდგომარეობის გართულების შემდეგ ახლობლებმა ექიმებს ფიზიოლოგიურ მშობიარობაზე უარის თქმა და საკეისრო კვეთის ჩატარება ურჩიეს. რამდენიმე საათიანი მცდელობის მიუხედავად ექიმებმა რჩევა არ გაითვალისწინეს და ახალგაზრდა ქალი დაიღუპა. სანამ არ დამძიმდა 5 საათზე, ამიყვანეს ექიმთანა, არ გვიჯერისო, თურმე ბავში გაჭირებულია, კვდებოდა ტირილითა, მიშველე დედამ კლავენო, დედა წამიყვანეო, საწამიყვანა უკვე დაგვიანებული იყო, თვითონ უნდა მოგვეხმაროსო, გული აღარ ქონდა მდგომარეობაში კარგათა, ცუდათ იყო. ქუჩაში ვეხარე ძაღლებივით მთელი დღის განმავლობაში და მთელი ხამის განმავლობაში. მანამ პოლიცია არ ავიყვანე, მანამ ბაკუდავი არ გახდა. კუდას გაუკეთეს, აკესრო და კუდას ამოუხეს ის ნახობი მოსულიდან. 40 წლის ქალს 4 შვილი დარჩა. მეხუთე მშობიარობა მისთვის საბედის წერო აღმოჩნდა. გარდაცვლილის ოჯახიდან ათესავები ექიმების დასჯას ითხოვენ. ისედაც უკვე დამძიმებული იყო. შეიძლება თავათაც აღარიდეს თავზე და არ გაუკეთეს ნარკოზმი, ასე ვფიქრობ, რომ აი არ შემოკდომა დღეზე, ვითომ თავად არ დაბრალდება. ეს იყო უყურადღებობით ყველაფერი. აბა მეტი რა უნდა იმასთან? უკეთეს საკეისრო მაშინათვე რა გასვლა გამოთვლის ბარათიგი და შემამოწმებლო დაინახე, რომ ასე დამძიმებული იყო. უბრალოდ იმას ვითხოვთ, რომ ხაშური საავადმყოფო დაიქხუროს. პლუს მიყვეს სურამის ლია გელაშვილი, ვინც იყო ამისი პირადი ექიმი მთელი 9 თვის განმავლობაში. უყურადღებობა. ჩემი ძალი, აკა გაასინჯეს ფეხზიმეთ. აკა ვერ ამშოვო, გორში ჩავიყვანეთ ფერე და გორში ამშოვი. რა თაკა ექიმები ხო უნდა იყო, კაი ექიმები გასულ. ან მშობიერების დაღუპვის ფაქტები ხშირი არის. დაბა. ისეცა კაც რო ავადდებია ქალი, კაცი წავიდა აღარ მოვიდა უკვე. ექიმების მხრიდან დაშვებულ შეცდომებზე საუბრობს თავად კლინიკის დირექტორიც. ქალისა და ბავშვის დაღუპვის პირველად მიზეზად მდგომარეობის შეფასებისა და გადაწყვეტილების მიღების პროცესში გადაცდომებს ასახელებს. ამ ეტაპზე იკვეთება პროცესში მონაწილე პერსონალის გარკვეული გადაწყვეტა და განგემართავთ რას გულისხმობ. კლინიკას პერინატალური მოვლის ლიცენზიის შესაბამისად მინიჭებული აქვს პირველი დონე, რაც არ გულისხმობს ასეთი რთული შემთხვევების მართვას. ასეთი პაციენტი ექვემდებარებოდა უფრო მაღალი დონის სამშობიარო დაწესებულებაში გადაგზავნას. ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე პერსონალმა ალბათ იჩქარა რისკების შეფასებისას, ეს გარკვეული გადაცდომები გამოიკვეთა. სამწუხაროდ მშობიარობის მართვისას გამოიკვეთა გართულებები და ამ გართულებებს მოყვა უკვე როგორც დედის, ასევე ნაყოფის გადაცდომები. მშობიარობაზე პასუხისმგებელ რამდენიმე ექიმს საქმიანობის უფლება უკვე შეუჩერდა. რა გახდა მშობიარე ქალისა და ჩვილის გარდაცვალების მიზეზი? ეს ახლა კლინიკის შიდა და სახელმწიფო სამედიცინო რეგულაციების სააგენტოს მოკვლევა უნდა დაადგინოს. აი, ცოტა